აქ არის ქალების და შიდა სამზარეულოს ნივთები. მე ამ ნივთებს განახევთ და თქვენ უნდა გამოიცნოთ, რისთვის არის ეს ნივთი. რაში გამოიყენება ეს ნივთი? ანუ ძირითადად ქალები გამოიყენებენ? კი, სამზარეულოში. მაგრამ სამზარეულოში ხა სამზარეულოა. მამაკაცებიც უაკეთებენ. ანუ ზოგადად, ანუ ამ საჭმის გაკეთებასთან არ არის? აი, ზოგადად ნივთებია, რაც გამოიყენება. ანუ არაფერს აღარ გეუბნები. ვხსნი ყუთს. რაში გამოიყენება თუ რა ქვია, რა უნდა ვთქვა? ორივენიცა. ორი. ანერცი ან მეორე, ალბათ. რაში გამოიყენება ეს მაინც თქვი? ეხლა მოგცემთ. სულ ერთი არითი დავიწყო. რთულს ეძებს ახლა. რთულს ეძებ. ჩემთვის ყველა რთულია, რა პირველი არ დაინახეს. თვითონაც არიცის. მე მგონი. ხო გამომიცადი? არიცის. ეს არის? შენ მაკიაჟს კი იკეთებ დღეში? საკვარ გამოიყენებ. წარბები, წარბების წარბები. შოთი კონ გამიმარჯვა. ოჯახთან. ეს რა შეჯიბრებით? არა. არა. ცოტა რუგინა შევეჯიბრო და წაგებულმა იკისროს მე. არა, ეს წარბების არის. აბა ეს რა არის? გახსენი ოღონ, გახსენი. ვაუ, მას მეც დავიბენი ახლა უცებ. და მოყურე მაგას უყურებდი მე. შენ თარი, ნუ. შეიძლება? კი, აბა უნდა გახიე, გახიე. გახიე, გახიე. რაღაც უმინცა. აუ, რა კარგი ჯაჯოს უყარს ეგეთი სუნები. შენ კიდე დადიხარ ქვებით? კი. ეს ნაკდად არ ვიცი. ეს მეც არ ვიცი რა გადაგიმალოთ. მოდი მე გაჩვენოთ რა არის. ყველა აქ რომ მოведით? აი, ნახე. და? აი, ესე. ცოტა ინდური სუნი აქ. თავის მასაჟი, ხო. ნახან ჯაჯუაგობს, ესე იგი მართლა არ ვიცი. მასაჟი სუნია. აი, სხვანაირად დაგინახე. შენ ჩაი. განათე. ინდური მასაჟი იყო ეს? კი. აი, ეს რა არის? შეიძლება არომატები. კი. ხალხო, რას მერჩიან? ეს მე მგონი ქალის საშუალებები არა, ბატონი გია საშუალებები არა. არა, ეს ტალკია? არ ვიცი, არა. ტალკია, ტალკი? არ ვიცი. ვერსიები დაიდოს რა. მე მგონია რომ ეს რაღაცა. დიდი მოდი თქვენიცით რა მომიტანე. მე გეშვი, ტალკი ხო არ არის, აი, ჩვილ ბავშვებს ტაკოზე რო აყრიან. არა, არა, არა. ჭადის ფქვილია სახის გასაწმენდად. ჭადის ბეშედი უნდა, მაგას და ჭადის ფქვილი. და თემი შავი წერტილები წავა. მომეც ჭადის. საგულდაგულოდ გახვალ. ჭადის ფქვილი ვერიცანი. აა ეს არის ისა, რა ქვია. აა ერთი შეგხსნა. ეს ვი შეფუთა ესე პარკში ჯაჯო? არა. მა? ჩვენ ესე წარმების მეტი ვერაფერ ვერ გამოვიცა. ესე არის რაღაცა აი სახის სახეზე მოახლოვდები თუ შეიძლება ამას რაკაი არომატი აქვს. მანახე? ეს შენი მოტანილია ყველაფერი. ა მე ვიცი რაც არის. რა არის? არა, ჩემ მე არ ხომ დღეს. საყინულეში როდებენ და როგორ? არა. არა, ეს რაღაცა ჯაჯარია, ვიცი რა. სახის არის ხო ეს? რაღაცა ჯადოს გამიკეთებს ეს ახლა და ხვალ ვერ გავიგვიძებს. ა მოხვალ 20 წლის ახალგაზრდა. ან გავიგვიძებ 20 წლის ახალგაზრდა. ანუ სულ რაღაცა ზუზინა. ნაოჭებს აკროფს. აჰა. ესეც ინდურია? იგონებს აი და გზადაგზა. ინდურია? საიდან? ვაიმე, ვერ გიცადი რა. დედა რასაც წაული ხარ? ვაიმე. კაი, შემდეგი. შემდეგი. აბა გახსენე. ეს რაღაც უხერხულად არის. არა, არა, გახსენე. რას დაეცე? ის არ არის. თქვენ რა თქვა გვეუნებით რა არის, კაცო? ეს არ ჯაჯამიჩი მარტო მასაჟორი. მასაჟორია სა. შუბლის მასაჟორი. ინდურია ესე? არა, კაცო, რატო მოიდა? აკუჩი და ჩამოვიდა. ინდურსი ვღერას ვაპირებდი უკვე. ეს რა არის, აბა? ოთა რაღაცა უისა აქვს. რაღაცა უხერხული რაღაც არის. აი მე დედა. დედა ყველაფერზე რომ მე ახლოს მივიდე არიცი. რა? პირველი რაც ვიფიქრე იმას არ ვიტყვი. ის არ არის, ის არ არის. ის არ არის, არა. შიგნით რა მეყრია? შენ რა იცი ის უხერხული რა დაირია? არა, შენ რა იცი მე რა ვიფიქრე, მოდი აქედა დავიწყოთ. შიგნით ყრია რა მე? არა. ეს არის. გადიკვირდება და აღმოჩნდა რომ ქალი არ ყოფილვარ მე, მე კაცი აღმოჩნდა. ეს რა არის? შენ თუ არ იცი, აბა მე საერთოდ. მართლა არ ვიცი. აი რა. მე მეგონა რაღაც სამზარეულოს რაღაცეებს შეხედეთ. სადაა ესე მომისმინე? ეს არის. ეს არის აბრეშუმის. აბრეშუმია? აბრეშუმის. აი შეხედეთ. ფეთრიჭია. იცი რა კარგი ბიჭია. ნახე როგორ ხმარობენ ამას. აი ასე წამოიცავენ ნეკად. იგონებს, იგონებს, დაიცადეთ. აი ცხვირზე, აი ეს. დიდი ბოდიში ამ გადაცემას ექიმი ყავს. შენ გვიდა რომ დაგაყვება თავარ ექიმად. ამ გადაცემას ექიმი ყავს. ექიმი.
Кремивит არის რაღაც. ხო, და რისთვის გამოიყენება? სად? სახეზე ბევრი ნაკეთი. ნაუჭები? არა. აპა. ტუჩები, ტუჩები. სწორია. შოტიკო გამარჯვებული ხდება ნელ-ნელა. შოტიკომ გამარჯვა. გავხდეთ მე მოსული. ეს არის. ეს იგივე არის, ამიტომ იგივეა. ეს არის თულიში. აი კონტური, კონტური. ჩატარეთ. აბა რა არის ეს შოტიკომ გამარჯვა? აუ ნანიკომ რა მოიტანა? რა დღეში გაქვს ის არ? ნერვები. აბა რა არის ეს? ეს არის ეს წონაში რო იკლებენ და მუცელზე რო იკეთებენ. ხო, აბა აბა. მაგრამ ცოტა არის. წელი რო თბება. ხიბის დამშლელი. მოიცი ბიჭო, წელი თბება? თბება, ალ ხო. არა, არ თბება. მოდი შევაერთოთ ოთარ და გაიცი. ჩენი ჭირიმე არ აფეთქდე ერთი. მოდი შევაერთოთ ოთარ და გაიკეთო. დიდი კარგი ფაქტია. კამარია წელზე კეთდება რა? ამხელა ექიმ კაცს უფრო მეტი მოგეთხოვება. იცი რა ტექნოლოგიები წავიდა წება ეგ. აბა სად ვი არა, მუცლის კი ვიბრირებს, ამას შეაერთებ ვიბრირებს. ხოდა ცხიმებს პავსო და არაო და. ოთარ, ნახე, ამის მუცელზე გაკეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი ორგანო გვაქვს და ვიბრაციამ შეიძლება ადგილმდებარეობა შეუცვალოს. აი, რა ვიბრაცია. შეგენაცვალე, შოტიკო გამარჯვებულია. შოტიკო გამარჯვა. როგორ არა? არა. რომ მიჯობდეს მამასა. არა, კი, ანუ შოტიკო გამარჯვა, მაგრამ არის კამრები, რომელიც მუცლის ცხიმსა ისხურდება, მაგრამ ეს ძალიან სწრაფად. შლის და ცოტას ვიბრირო, რა უნდა ვიბრირო იმისთანა რომ ორგანო არ შეიძლება მუცელზე ამის გაკეთება. არა. ამისი არ შეიძლება. ეს არის თეძოების და დუნდულების გასახთომი მასაჟი. ამისი არა, მაგრამ მუცლის არის სპეციალურად თქო, მაგას გეუბნები, რატო არის? ის როგორ ნაკლებად ვიბრირო. ხელ ეს ეს შუა. ეს ეს. ასე შუა.